დეოკუპირებულ ხერსონში ჰუმანიტარული დახმარება ჩააქვთ. გათავისუფლებული ქალაქის მოსახლეობას არც სასმელი წყალი, არც ბუნებრივი აირი და არც ელექტროენერგია არ მიეწოდება. ქალაქში მაღაზიები დაკეტილია. მოსახლეობა კი საკვების მისაღებად რიგებში დგას. მათ მედიკამენტებსაც ურიგებენ. მოხალისეთა დახმარებით ვიღებთ ყველაფერს, რაც გვესაჭიროება. ოკუპაციის პირობებში ცხოვრება რთული იყო. შვილისთვის პამპერსებსაც ვერ ვყიდულობდით. საკვების პოვნაც რთული იყო და საკმაოდ ძვირი. მე სამსახური დავკარგე, მაგრამ ჩემს შვილებს ხომ შეერს ვერ დავტოვებდი. ხოსე ანდრესი მოხალისია. მისი განცხადებით ორგანიზაცია, რომელშიც ის მუშაობს, მოწოდებულია ხერსონის მოქალაქეებს ცხოვრება შეუმსუბუქოს. 15 მილიონი ადამიანი ან ტოლბილია, ან დევნილი. ინფრასტრუქტურა დანგრეულია, მაღაზიები დაკეტილი, ქუჩები განადგურებული, ხიდები ჩამწვრეული. ჩვენ მოსახლეობის დახმარებას ვცდილობთ. ვცდილობთ ყველაზე საჭირო, რაც არის პირველ რიგში, ის მივაწოდოთ მოსახლეობას. 500 მეტი საცავი გვაქვს უკრაინის ტერიტორიაზე და სწორედ ამ საცავებიდან ვაძლევთ ხალხს საკვებს, რომელიც მათ დაახლოებით ერთი კვირა უნდა ეყოთ. ნინა ლუტკო ექიმია და ხერსონის მკვიდრი. მისი თქმით, ოკუპაციისას ქალაქში მედიკამენტები საერთოდ აღარ მოიპოვებოდა. მე ექიმი ვარ და ავადმყოფობის უფლება არ გაქვს. რუსებმა აფთიაქები დაკეტეს, მედიკამენტები სულ გაიყიდა და აფთიაქებით დაიკეტა. მედიკამენტების მოპოვება რთული იყო. როგორც წესი, ადამიანებს გარკვეული მარაგი ჰქონდათ, მაგრამ მათი ამოწურვის შემდეგ საქმის დაჭერა ოკუპანტებთან უწევდათ. ახლა ესეც შეუძლებელია. ხერსონის მოქალაქეები აცხადებენ, რომ მძიმე მდგომარეობის მიუხედავად ოკუპაციისგან გათავისუფლება მათ მომავლის იმედს აძლევს.